Hătoși doba mogumadlo, zvirpaso sazogadoeba, ჩვენ წინაშე ხვედრაზე ვისაუბრეთ, იმის შესახებ, რომ ადამიანი ვერ ცხონდება რჯულით, ანუ ძველი აღთქმის სწავლებით, არამედ ქრისტეს მადლით არის მხოლოდ და მხოლოდ ცხონება და გადარჩენა შესაძლებელი. Da, აი ეს tendenția რომელიც დღეს შეინიშნება რომ თითქოს და საზოგადოებას მეტწილად ჰუმანურად განწყობილ საზოგადოებას სურს რომ ღვთისმადლი რაღაცნაირად მოაშოროს მთლიანად საღვთო სწავლებას და დატოვოს მარტოოდენ კაცობრივი ზრახვა, კაცობრივი მონდომება თითქოს და ადამიანს შეუძლია რაღაცნაირად თვითგადარჩენა თავისი ძალებით, თავისი შესაძლებლობებით. Აი ეს ნახევრად პელაგიური და უფრო სრულად პელაგიური სწავლება ცოდვის შესახებ სულ უფრო და უფრო ჭარბობს თანამედროვე საღვთისმეტყველო მოსაზრებებშიც, ჩვენ რასაც მოდერნის ვუწოდებთ. ამიტომ კიდე გსურს ეს განმარტებები გავაკეთოთ, კიდე გავაგრძელოთ აი ამ თემაზე საუბარი. კერძოდ, შესაძლებელია თუ არა ადამიანისთვის ცოდვის გარეშე ყოფნა და აი ამ ცოდვის არსებობის კვალდაკვალ ჩვენ შეგვიძლია შემდეგ უკვე გავაკეთოთ სათანადო დასკვნებიც, რომ როგორ შეიძლება აი ამ ცოდვებისაგან განთავისუფლება და რეალურად ვის შეუძლია გვიხსნა ჩვენ ცოდვის მორევისაგან. Ну, პირველი რასაც ჩვენ ღვთის წინაშე ვადგებით აი ამ საათში კითხს არის ის, რომ არსებობს ორგვარი სამართალი, ხო? ერთი არის კაცობრივი, მეორე არის ღვთაებრივი. Და როდესაც პავლე მოციქულის ეპისტოლეებს კითხულობ ჩვენ და ძირითადად სურს ახლა პავლე მოციქულის ეპისტოლეების მიხედვით გავაკეთო ეს განმარტება, დავინახავთ, რომ მთლიანად მთელი პავლე მოციქულის აპოლოგია დაფუძნებულია იმაზე, რომ ჩვენ არაფრის გაკეთება ღვთის წინაშე არ შეგვიძლია ჩველი ძალისხმევით, არამედ მხოლოდ მადლი სული წმინდისა არის მოქმედი ჩვენში და ქრისტეს განკაცების გარეშე, ქრისტესაგან ხსნის გარეშე შეუძლებელია ადამიანის ცხონება. ნახეთ, დავიწყოთ პირველი მუხლი რომელთან ეპისტოლიდან. Rame tu umetsar iqnes igini simartlesa misgan ghtisasa da tvisa masa simartlesa ezieben damtkitsebat da simartlesa ghtisasa ara daemorchilnes. Რას ნიშნავს ეს ძმანო და ძმანო? Რომ თურმე არსებობს ესე იგი კაცობრივი ადამიანური სიმართლე, სიმართლე არის ჯღალებში ასე რა თქმა უნდა, რომელთაც ისინი ჩდილავენ თავის თავში ღვთაებრივ სიმართლეს და საერთოდ არ სურთ ღვთაებრივი სიმართლით ცხოვრება. Და რა ღვთაებრივ სიმართლეზეა საუბარი, პავლე მოციქული შემდეგ უკვე განმარტავს ამასაც და ამბობს, რომ დასასრულია რჯულისა. Ნახეთ, ჩვენ რასაც საუბრობდით წინაშე ხვედრებზე და ქრისტე არის მაცხოვრად ყოვლისა მორწმუნისა. Ანუ რჯული დასრულდა, ანუ მთლიანად ეს კაცობრივი ზრახვა მთლიანად არის დასრულებული და ღვთისმადლი, ანუ ქრისტე მაცხოვნებელი ძალა არის ერთადერთი, რომელსაც შეუძლია ადამიანის გადარჩენა. Ჩვენ წინაშე ხვედრაზეც ყურადღება გავამახვილეთ, რათა ესე იგი სარწმუნოებითა განმართლდების ქრისტე იესოს მიერ. Ანუ ადამიანი ვერავით არის კაცობრივი ზრახვებით, ამქვეყნიური ზრახვებით და ამქვეყნიური ზოგადად თვით გადარჩენის ტენდენციით ვერ გადარჩება და თვით ის სიკეთე, რომელსაც ჩვენ პირობითად კაცობრივ სიკეთეს უწოდებთ, ეს სიკეთეც კი არის რეალურად ღვთის მადლი ადამიანში მოქმედი, რომელიც აძლევს ადამიანს ცხონების საშუალებას, სწორედ ის მადლი. Და თუ კი ეს თვით მარქვიობა, ასე ვთქვათ, თვით გადარჩენის ტენდენცია, რომელიც დღეს უფრო და უფრო მძლავრობს, რომ თითქოს ადამიანს ღვთის გარეშე შეუძლია ცხოვრება ჩვენ აი ამ
am principiile de განვითარ მიყვობთ ხელს, დავინახავთ რომ თურმე am ადამიანებს საერთოდაც არ ჭირდებათ ქრისტე და აქედანაც კიდე პავლე მოციქულის სიტყვების რომ მაშინო რა ქრისტეს ამეთ სუდად მოკვდა, ანუ რას ნიშნავს ეს? Ანუ ქრისტეს ჯვარცმა გამოსხიდვა ამაო იყო, თუ ადამიანს შეუძლია კაცობრივ თვითონ გადაიჩნოს საკუთარი თავი, თუ მას გააჩნია საკუთარი სიკეთეები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო, და ნიჭები და რაღაცები, რაც რითაც ამაყობს, ხო, თანამედროვე ადამიანი, ხო, თუ მას ეს ყველაფერი თვით გადარჩენისთვის პრინციპატე ევლინება, მაშინ გამოდის რომ ქრისტე ცუდად მოკვდა. მაგრამ რადგან ჩვენ ვიცით და ვკითხეთ გვწამს რომ ქრისტე გამოსყიდვა არ იყო ამაო, არამედ იყო რეალურად გამომხსნელი მთელი კაცობრიობისა, ვისაც ცოდვის მორევისაგან გამოსვლა სურდა, შესაბამისად ვინ გაიმართლებს თავს, მოდი ასე ვთქვათ, ქრისტეს გარეშე. დავსვათ ეს საკითხი და იქვე გავცემთ პასუხს, რომ ვერავინ ვერ ცხონდება ქრისტეს მადლის გარეშე. შემდეგ კვლავ პავლე მოციქული ბრძანებს, რამე თუ ყოველთავე შესწოდეს და დაკლებულ არიან დიდებისაგან ღვთისა, ხოლო განმართლდებით უსასყიდლოდ მადლითა მისითა და გამოხსნითა იესო ქრისტესითა. Ну, ეს რასაც ჩვენ საუბრობთ, რომ ყველამ შევწოდეთ, ნახეთ, თავში დავსვით შეკითხვა, რომ ადამიანის ცოდვის გარეშე არის ადამიანი? არა, ბატონო, ყველამ შევწოდეთ, პავლე მოციქული ბრძანებს. მაგრამ აი ამ სიტყვებს უნდა დავაკვირდეთ ჩვენ და საერთოდ ყველგან, სადაც საუბარია რომ ჩვენ შევცოდეთ ღვთის წინაშე, რომ ყოველი კაცი ცოდვილია, ყოველი კაცი ცრუე არს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყველგან მოყვება ის, რომ ამას მოყვება თან გამართლებით, ნუგეშიც მოყვება იქვე და რითი გამართლებით? ასევე ღვთის მადლით, რომელიც ქრისტე იესოს მიერ იქნა. ანუ ვაღიაროთ უნდა პირველი ის, რომ ადამიანი არის პირველქმნილი ცოდვით დაზიანებული და ეს დაზიანება არის საყოველთაო და ვერცერთი ადამიანი აი ამ ადამის ცოდვას ვერ გადაურჩა, როგორც პავლე მოციქული ბრძანებს, ისე რომ ადამში ყველამ შევცოდეთ. ეხლა მოდით განვიხილოთ ეს საკითხი, რომ რას ნიშნავს ყოველმა კაცმა შეცოდა და დავინახავთ, რომ აქაც ესევია, ყოველთა კაცთა ზედა ვითარცა ერთი სამის შეცოდებისაგან ყოველთა კაცთა ზედა დასაჯელად, ეგრეთვე ერთი სამისა სიმართლისათვის ყოველთა კაცთა ზედა გასამართლებლად ცხოვრების. ანუ აქაც პავლე მოციქული იგივეს გვეუბნება, რასაც წინა თავში ვისაუბრეთ, ხომ? როგორც კი საუბარია, რომ შევცოდეთ ყველამ ერთი კაცის მიერ, ანუ ადამის მიერ, და აქვე განაგრძობს, რომ ერთი სამის სიმართლისათვის, ანუ ქრისტეს სიმართლით, ჩვენ შეგვიძლია გამართლება და ცხონება. ესე იგი, აქ ჩვენ რა უნდა დავაკვირდეთ? რომ არავინ არ გამოირიცხება აი ამ ყოველთაში. რატომ? განა ყველას უნდა ცხონება? სულაც არა. მაგრამ ყველა ადამიანისთვის აუცილებელი პირობა ცხონებისათვის არის ნათლისღება, რომელიც ჩვენ ქრისტე იესოს მიერ მოგვეცა. და თუ კი ადამიანი არ ირწმუნებს ქრისტესი და არ განიწმინდება ნათლისღებით, შესაბამისად ის ვერ მოხდება იმ ცხონებულთა რიცხვში, რომლის პირობა არის აუცილებელი პირობა ნათლისღება. ყოველთა ნახე, რაითა არა გვეფიქრა, რომ ვინმე ცხონდებაო სხვაგვარათო, ნახეთ როგორ ამბობენ წმინდა მამები, სხვას შაშვალებებითო. ის პავლე მოციქული ამახვილებს ამაზე ყურადღებას, რომ ამაში ჩვენ ყოველთა შევცოდეთო. ნეტარი ავგუსტინე ამბობს ესე სიტყვებს, რომ როგორც გრამატიკის მასწავლებელიო, თქვათ, ქალაქში ერთიაო, და ეს იმას ნიშნავს, რომ ის
ყველა სასწავლი და გრამატიკასო, მაგრამ არა იმიტომ, რომ ყველა სწავლობს გრამატიკასო, არა იმიტომ, რომ ვერავინ ისწავლის, თუ კი ის არ ასწავლის. Ანუ თვითონ ეს მასწავლებელი. ასევეო, სწორედ ნათლისღების დროსაც. ვერავინ ვერ გაიმართლებს თავს, გარდა იმისა, ვინც გამართლდა ქრისტე იესოს მიერ. Ანუ ნათლისღების მეშვეობით ოვა მადლი სული წმინდისა. Შემდეგ ჩვენ ყურადღება გავამახვილოთ რა ხდება წმინდათა ცხოვრების შემთხვევაში. ეხებათ ეს საკითხი, რომ აი ცოდვა ეხება თუ არა წმინდა მამებს და როგორ ფიქრობდნენ ისინი თავის თავზე. Ну, ცხადია, ერთადერთი უცოდველი არის ქრისტე, ხომ? Და პავლე მოციქული აქაც ამბობს, რომ რამე თუ რომელმან იგი არა იცოდვა ცოდვაი. Ეს არის ქრისტეს შესახებ და ასევე ამბობს, რომ გვივის ჩვენ ღვთელთავარი, გამოცდილი ყოველთავე მსგავსები და თვინიერ ცოდვისა. აქაც ქრისტეს შესახებ არის საუბარი. ეს ცხადზე უცხადესია. ასევე ჩვენ ვიცით, რომ ყველა წმინდა ღვთისმშობელი იყო ცოდვის გარეშე, გარდა პირველკვნილი ცოდვისა, როგორც ადამიანის ცოდვა, რომელიც მას შემდეგ ქრისტეს შობის შედეგად, რა თქმა უნდა, განეწმინდა ამ ცოდვისაგან. მაგრამ საინტერესო სხვა რამე გახლავთ, რომ თანამედროვე მოდერნისტები, შეიძლება მათ ნეოპელაგიანელებიც უწოდოთ იმ კუთხით, რომ პელაგი ამბობდა, რომ ადამიანი საერთოდ უცოდველიაო და ბუნება დაუზიანებელიაო და ასე შემდეგ, დღესაც ესეთი კატეგორიის ადამიანები არიან, რომლებიც პირდაპირ ამბობენ, რომ ადამიანი თითქოს თავისი ბუნებით არის დღეს დაუზიანებელი. ეს არის უდიდესი ტყუილი და უდიდესი ცოდვას და ჩვენ შეგვიძლია პელაგიანელობაც კი უწოდოთ მას. და პავლე მოციქული აქვე კიდევ ერთხელ განგვიმარტავს ჩვენ, ნახეთ რა შესანიშნავი სიტყვებია, რომ უკეთო თქვათ, ვითარმე ცოდვაი არა გვაქვს, თავს და თვისთა ვაცდუნებთ და ჭეშმარიტება არა ჩვენთან. ესე იგი, თუ ვამბობთ, რომ ცოდვა არა გვაქვს, ნახეთ ეს პავლე მოციქული ამბობს, რომელიც ზეცად იყო ატაცებული და რომლის ჩრდილიც კურნავდა, და თუ პავლე მოციქული ამას ამბობს, რომ თუ ჩვენ თავს ვიტყუილებთ, ხომ, თუ ამბობთ, რომ ცოდვა არა გვაქვსო, და თუ პავლე მოციქული ამას ამბობს, ხლა ცხადია, რომ ყველა წმინდანი აი ამავე პათოსით არის თავის მიმართ, და რა თქმა უნდა, აქვე ჩვენ შეგვიძლია კიდე სხვა უამრავი ციტირება მოვიყვანოთ ფსალმუნებიდანაც, რა თქმა უნდა, ღმერთო მიწყალე მე და განკურნე სული ჩემი, რამე თუ სოდე შენს წინაშე, ხო? ამბობს დავით მე ფსალმუნე და რა კურნებაზე შეიძლება იყოს საუბარი, თუ ადამიანი არის ჯანსაღი და თუ მისი ბუნება არ არის დაზიანებული. ანუ დავით მე ფსალმუნე ძალიან კარგად იცოდა და მთელი 50-ე ფსალმუნის შინაარსიდან, მთლიანად ფსალმუნის შინაარსი მაგით არის მთლიანად შთაგონებული, რომ ადამიანი არის ცოდვილი და მას ჭირდება შეწყალება. და ესე იგი, რამე თუ ზრახვა იგი ხორცთაი, ნახე, რას უძახის ზრახვა იგი ხორცთაი პავლე მოციქული, არა მხოლოდ ხორცილ ცხოვრებას, არამედ მთლიანად ახორცულ ზრახვას. როცა ზრახვა იგი ხორცთაი არისო, ესე არს მტრობაი უფლისა. ანუ ადამიანი თუ ღვთაებრივი მადლით არ განიზრახავს ცხოვრებას, საკუთარ ცხოვრებას და ზოგადად ღვთის წინაშე დგომას ვერ დაინახავს ღვთის მადლით, ისე როგორც ამას წმინდა წერილი გვასწავლის, ესე იგი ხედავს აი ამ ავხორცული ზრახვით. ანუ ხორცი აქ პირდაპირ გაგებით, რა თქმა უნდა, არ იგულისხმება, არამედ იგულისხმება ის ავხორცული ვნებები, ავხორცული ზრახვები, რომლებიც სწორედ იმის გამო მოდის, რომ ადამიანი არ არის მოცული მადლისაგან, ანუ სულიწმინდის მადლისაგან, ქრისტე იესოს მიერ. სწორედ აი ამ ხორცზეა, ანუ სწორედ ცოდვაზეა საუბარი ამ შემთხვევაშიც.
Segi, tu șevajame, ჩვენ gargoul țilat, imas turistic mat, ksuș, ჩვენ ai Pavlim Cicolis, epistolebis, moșuelebi, davina hautrom, gazobrivi neba, mokmedeba, suruilebi, araris, sakmarisirom, adamiani, kada urces, sot vas. Da, holet, tis madls, șeuzlia, adamianis, tshoneba. Holet, tis madls, șeuzlia, adamians, Mices madli nici lotsvisa, nici siketis ketebisa, da, zogadat qovolive maradiuli nitarebisa. Rametu romosa igi vikmt, nahe, rogor ambobs Pavle Mociculi, eset saotsari sitqvebia, rogor amtkitsebs amas, rom chven, rom dazianebulebi var da, rom chven gvirdeba gamoxsna. Romelii gim neba oso, imas vervaketep. Aramet, romelii gim zus mas hop. Esegim, adamians, survili giaux, nahet survili trenia, minda siketis keteba, tkot, magram, vervaketep amas. Romelii gim zus mas hop, anu romelii gim zus codva, imas vaketepto. Tarato vaketep, amas, soreti mitorom, es buneba, treni, იმ თავითვე დაზიანებულია და არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება თქმა იმისი რომ როგორც პელაგი ამბობდა და შემდეგ ნეოპელაგიანელები თანამედროვე მოდერნისტები ამბობენ რომ თითქოს და ადამიანს შეუძლია თავისი თვით კმარი ესე იგი შესაძლებლობებით საკუთარი თავის გადარჩენა თავისი ძალისმევით ამის გაკეთება ეს იმას ნიშნავს მანდა და რომ ადამიანი აკეთებს დასკვნას მცდარს და მცდარი დასკვნა მდგომარეობს იმაში რომ თავად ადამიანის ბუნება რომელიც არის დაზიანებული რომელსაც სინამდვილეში რეალურად ჭირდება კურნება მას ჭირდება გამომხსნელი ადამიანი რომელიც ამბობს რომ მე ეს არ ჭირდება რომ მე ვარ თვითგმა არსება ის ამბობს ესე იგი ქრისტეზე Uars. Cana same Criste ciudat, mocta, ambos Pavle Mociculi. Ești mas nișne osom, Cristes madlis, care și ჩვენ ცხოვნება არ შეგვიძლია და tu ambopt rom gamoschidvis gare și ცხოვნება შეგვიძლია, ese igi, ambopt rom Cristes gare și ჩვენ შეგვიძლია ცხოვრება. Hai, ეს არის ის რაც თქვაც გვინდოდა ჩვენ დღეს, da? ჩვენ კიდე უფრო ქსურს მე გავა analizat, kide sa kithebi, mitoro zalien beuri, iseti shekit hua gorodeba, ajam sa kithebi, martebit turogoria, aisikete trenševehet, am sa kithebi, nacilobri, magam kide upro, sirmi se ulačilileba, gani hilos, realurat rari sikete, adamienis, tuasaci eridenda, šemde kukero, rari, htaebri visikete, trendres. Samartalze gavamahuile, zidita kukura dreba da davinahet rom realurat adamiani aris codvili. Magram, gavamahuile tunda kukura dreba aseve im qalb tavisuplebaze romelic aseve modis tanametrovi adamianis aiam humanurat moazrovni adamianis twinshi rom titonaris tavisupali dagats individualul pirovneba რომელსაც შეუძლია ღვთის გარეშე ცხოვრება და ცხონება, ესეც იგივე კატეგორიის თემებია, რომელიც საჭიროებს სერიოზულ ანალიზს წმინდა წერილზე და წმინდა მამებზე სწავლების დაყრდნობით და ჩვენ შევეცდებით, რომ აი ეს საუბრები კიდევ უფრო გავაღმავოთ და გავამტკიცოთ საზოგადოებაში აზრი, რომ ცოდვასთან ბრძოლა შესაძლებელია მხოლოდ მადლის მეშვეობით და თუ დაუშვა ღმერთმა რომ დავეცით, იქვე ნუგეშად მოგცა ქრისტეს მადლი და მადლი, რომლითაც შეგვიძლია ჩვენ ცხოვნება და მარადიული ნეტარი სასუფეველის დამკვიდრება. მომავალ შეხვედრამდე.